Ყველაზე ნაკლები წვლილი იყო თქვენი ამ პროცესში. Ამას არ აქვს მნიშვნელობა. პასუხისგებლობა ალიანს მაიღო კოლექტიური და პასუხს ვაგებთ კოლექტიურად. Მე ჩემი პოზიცია მაქვს და ჩემი მოსაზრებები მაქვს იმდინარე პროცესებზე, ალიანსთანაც და სხვა საკითხებთანაც, მაგრამ ალიანსის შექმნაზე, მის საქმიანობაზე, მის დღევანდელ არ არსებობაზე ერთნაირად პასუხისგებელი მე ჩემი მხრიდან თქვი ჩემი სათქმელი მამორჩეველთან მიმართებაში, ვინც თვლის რომ ეს არ უნდა მოხდარიყო. იმიტომ რომ სწორედ პასუხისგებლობას ვიღებ. ეს ესე არ არის რომ იმის ბრალია, ამის ბრალია. მე ვერ მოახერხე როგორც ან ჩემი პარტნიორების და დარწმუნება იმ საკითხებში, რომელშიც მე მჯეროდა და ახლა თუ პოლიტიკაში ვარ, უნდა მოახერხოთ ხოლმე პარტნიორების დარწმუნება. თუკი ერთ პარტიაზე იყო საუბარი, თუკი უფრო ტრადიციული პარტიები იყავით თანახმა, რომ ამას წასულიყავით, თუნდაც გრძელვადიან პერსპექტივაში შეიძლება დავასკვნოთ, რომ ალასანია არც რესპუბლიკელებს და არც ახალმემარჯვენეებს არ გენდოთ ბოლომდე. არა მგონი ანგდობის თემა იყოს. პირველ რიგში მე მაინც მინდა ეს დავაზუსტო, რომ რესპუბლიკური პარტია მზად იყო ამ ნაბიჯისთვის, ეს არ შეესაბამება სინამდვილეს. რესპუბლიკური პარტია განხილვის პროცესში იყო ამ საკითხის, ეს განხილვა სადამდე მიიყვანდა პარტიას, მე არ ვიცი, იმიტომ რომ მე არ ვარ რესპუბლიკური პარტიის მოსიარულე ყრილობა, რომ ესე იგი აგერ ახლავე პარტიის სახელით მივიღო ყველა გადაწყვეტილებები, მით უმეტეს ასეთი მნიშვნელოვანი არის პროცედურები, არის განხილვის აუცილებლობა პარტიაში. დღესაც ჰქონდა ჩვენ ძალიან სერიოზული შეკრება თბილისის აქტივის, ვიკაც ჰქონდა მიმდინარე საკითხებზე მსჯელობა. რესპუბლიკური პარტია პოლიტიკაში ყოფნის ერთადერთ სწორ ფორმატ მიიჩნევს იმას, როდესაც თავად პარტია მოწყობილი დემოკრატიულად და როდესაც ლიდერები, თავმჯდომარეები ან 5-6 კაცი არიღებს გადაწყვეტილებას. ამიტომ ეს პროცესი იყო დაწყებული და იყო, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეულ ფაზაში რესპუბლიკურ პარტიაში. ამიტომ ის რომ პარტია მზად იყო და სხვა უარი თქვის, ეს არ შეეფერება სინამდვილეს. რაც შეეხება ირაკლი გვენდო თუ არ გვენდო, მე არ მგონი აქ მდობის თემა იყოს. აქ არის უფრო საკუთარი პოლიტიკური წარმატების, რომელ გზას აირჩევს ესა თუ ის პოლიტიკოსი და ლიდერი. შესაძლოა ირაკლი მჩათვალა, რომ ამ პერიოდში ის, რაც ჩვენ პარტნიორულ ურთიერთობას შეეძლო, შეეძინა მისთვის, როგორც პოლიტიკოსისთვის, ამ ეტაპზე ეს იყო ამოწურული. მე არ ვთვლი, რომ ეს ასე იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმეა საკეთებელი და ქვეყანას ჭირდება უფრო სტაბილური პოლიტიკური გაერთიანებები. ზოგადად არის ერთი ძალიან ცუდი ამბავი, რაც ამ ქვეყანაში ხდება მუდმივად და ის, რაც არ ხდება ცივილიზებულ, ასე თუ ისე დემოკრატიულ სტანდარტებზე აწყობილ ქვეყანაში. ჩვენ თახდება წინასაარჩევნოდ გაერთიანება და არჩევნების შემდეგ დაშლა. ყველა სხვა ქვეყანაში, ევროპაში, სადაც მივდივართ, იქნება პირიქით. პარტიები მიდიან არჩევნებზე ცალკე, ამორჩეველს სთავაზობენ თავიანთ ხედვას და პროგრამას და მე შედეგებიდან გამომდინარე, ან ერთიანდებიან ვინმესთან იმ პროგრამის ნაწილის განსახორციელებლად, თუ უმრავლესობა ვერ მიიღო, ან ვერ ერთიანდებიან. ჩვენთან საზოგადოებაც ხშირად უფრო მეტად ითხოვს წინასაარჩევნო კოალიციებს, ვიდრე ეს შესაძლებელია. თუმცა ვთვლი, რომ ალიანსს ჰქონდა პოტენციალი ყოფილიყო ერთად წინასაარჩევნო და არჩევნების შემდეგ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს გამოთქმული ვერსია, რომელსაც ვადევნებთ ჩვენ თვალს პრესაშიც, მედიის სხვადასხვა საშუალებაში, რომ ალასანია შეიძლება სატელიტ პარტიად იქცეს ოპოზიციურად, ადარებენ კიდევაც დღეს მოქმედ პარტიებს შორის რამდენიმე, ეს შეიძლება გახდეს რეალური ვერსია? ირაკლი ალასანია ხელისუფლების სატელიტობას გულისხმობს. მე დღევანდელი მონაცემებით და ინფორმაციით და ირაკლის თან წელიწადნახევრიანი პოლიტიკური ურთიერთობით ამას გამოურიცხავ. სატელიტობა ნიშნავს რას? ხელისუფლების კარნახით და ხელისუფლების, ასე ვთქვათ, დაკვეთით, შეკვეთით თუ ინსტრუქციებით მოქმედებას. ირაკლი ალასანია ნამდვილად არ გავიცანი მე ისეთ პიროვნებად, რომელიც ასეთი ინსტრუქციებით ან ასეთ დაკვეთით და შეკვეთით იმოქმედებს, ვინც არ უნდა იყოს ეს. ამ ეტაპზე მან გადაწყვიტა ქალაქის არჩეულ მერთან. თანამშრომლობის აუცილებლობა ამ ქვეყანაში არის და პრობლემა სწორედ იმაშია, რომ ნაკლებია თანამშრომლობა. თუმცა არის მნიშვნელოვანი დეტალები. მე ვთვლი პირადად, რომ ალიანსმა, განსაკუთრებით თბილისში, მიიღო ის შედეგი და მოსახლეობის იმ ხელა მხარდაჭერა, რომ ამ მხარდაჭერას სრულიად ბუნებრივად უნდა მოყოლოდა ალიანსის მხრიდან გარკვეული სერიოზული მოთხოვნების დაყენება ხელისუფლებისთვის. ეს პროგრამების განხორციელების ნაწილშიც და საკრებულოს სხვადასხვა ბერკეტების ხელში აღების ნაწილშიც. თუმცა ის ფორმა, რაც ხელისუფლებამ გააკეთა, ჩემთვის პირადად მიუღებელია.
წინამოწევის საკრებულოს მიაღებინო გადაწყვეტილებები, რამდენი კომისია უნდა იყოს და როგორი კომისიები უნდა იყოს, თუ რა თანამდებები უნდა არსებობდეს, ეს არის მიუღებელი და ეს უნდა გაეკეთებინა ახალ საკრებულოს. თუმცა რას გულისხმობ ბატონო, თქვენი პარტიის წევრიც დავძურობიშვილიც ამბობდა, რომ უგლოვსთან შეხვედრა ალასანიასი და გარკვეული შეთანხმებები თანამშრომლობის სხვა სხვა მიმართულებაზე იყო მოულოდნელი საზოგადოებისთვის და მიუღებელიო და ჩვენთვისაც იყო მოულოდნელი, ასე რა თქვა თქვენი პარტიის წევრი. თქვენ ამას მას მიყვებოდით? მიყვებოდით ამ მოლაპარაკებებში, ანუ თქვენი მანდატიც ქონდა? ალასანიას. პირველ რიგში დავძურობიშვილმა, როგორც მე ვიცი, თქვა რომ ეს იყო მოულოდნელი და არა მიუღებელი. მოულოდნელი ნამდვილად იყო. საზოგადოებისთვის მიუღებელი რადიოცნობის ეთერში თქვა მან. ანუ საზოგადოების მიუღებელი შესაძლოა იყოს, სწორედ იმიტომ რომ იყო მოულოდნელი. მე ვთვლი შემდეგს, რომ პოლიტიკოსმა, მით უმეტეს ხალხის სერიოზული მხარდაჭერის მქონე პოლიტიკოსმა, რომელიც საარჩევნო შედეგებითაა დადასტურებული, უნდა მონახოს ფორმატი ურთიერთობის ყველასთან, მათ შორის ხელისუფლებასთან. ამასობაში არის გარკვეული ნიუანსები და ასპექტები ამ ყველაფერში. მე ვისურვებდი, რომ ირაკლის შეხვედრამდეც და შეხვედრის შემდეგაც მეტი ეთქვა და აეხსნა საზოგადოებისთვისაც და პარტნიორებისთვისაც. ეს უკეთესი იქნებოდა და ამით ხმამოთქმას არ მიცემდა საფუძველს. და ჩვენ ძალიან ცოტა დრო გჭირდება ფინალისთვის, მაინც პერსპექტივაში მინდა საზოგადოებას დავანახოთ, რას ფიქრობს ძალიან სწრა პერსპექტივა ელის წინ. კოალიციებზე საუბრობდით წინასაარჩევნო შექმნილზე, როგორც ჩანს, ერთი ასეთი კიდევ იკვეთება 2012 წლისთვის. მიუნხენის შეხვედრა დასრულდა, რამდენიმე ლიდერი შეხვდა იქ ერთმანეთს და საუბარია მონახაზზე ჯერჯერობით ახალი პოლიტიკური გაერთიანების. ქართული იდეაზეც არის საუბარი, ბატონ სოზარ სუბარის ლიდერობით, რომელიც ასევე თქვენი ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი იყო. სათხედავს თავს რესპუბლიკური პარტია და ახალი მემარჯვენეები. ისინი ალიანსის ფორმით იქნებიან მარტო 2012 წლისთვის, იქნებიან ცალ-ცალკე. თუ შესაძლოა, თქვათ ეს ტიპის ფორმულები ნოღაილი, ყოველს მის ნოღაილი და ასე შემდეგ ანულირდეს. ძალაში აღარ იყოს. პირველ რიგში ჩვენი მხრიდან, ყოველთვის ჩემი მხრიდან არანაირი ფორმულა არ არის ანულირებული, იმიტომ რომ ეს ფორმულები თუ ეს თქვათ პოზიციები ცალკეული პოლიტიკური ძალების თუ პოლიტიკოსების მიმართ ეს არ არის რაღაც ორდღიანი მათი მოქმედებების შედეგად გამოტანილი დასკვნები, ეს არის სერიოზული ანალიზ დაფუძნებული ჩვენი პოზიციები. მე წარმატებას უსურვებ ყველა პოლიტიკურ ძალას, რომელიც ამ ქვეყნისთვის იღვაწებს. მე ვერ ვიქნები იმ პოლიტიკური ძალის თუ იმ კოალიციების მხარდამჭერი, რომელიც ქვეყნისთვის ასიკეთო საქმისთვის არ იკრიბება ან არ არის ეს რეალური განზრახულობა. მიუნხენის კოალიცია იქნება ეს თუ შანხაის, ნახოთ ამ კოალიციის ასე ვთქვათ რეალური სახე და მათი რეალური განზრახულობანი და ამაზე მერე ვისაუბროთ. ამჯერად კომენტარს ვერ გავაკეთებ. შეიძლება რომ ისაუბროთ საერთოდ ამ თემაზე და დაუშვათ ჩვენი კოალიცია მათთან? რაღაცა ტიპის საერთო გაერთიანება ოპოზიციური, რომელიც ლავძალაში შემოგთავაზათ ნოღაიდელი ოქრუაშვილის ალიანსის მომხრეთ. ელამდე ვართ მათი პატივისცემით ქართულ ხალხთან ერთად, მათი ასე ვთქვათ სარგებელი მოტანილი ამ ქვეყნისთვის სახეზეა. ასე რომ დიდ მადლობას ვუხდით გაწეული სამსახურისთვის ქვეყნისთვის და ვთხოვთ რომ დაისვენონ და მოისვენონ. მაგრამ ცხადია, ისინი ჩვენ თხოვნას არ დაჯერდებიან, მათ შეუძლიათ გააგრძელონ ეს პროცესი. რაც შეეხება ჩვენს გეგმებს, რესპუბლიკური პარტია სექტემბერში ჩაატარებს ძალიან სერიოზულ პარტიულ ღონისძიებას, რასაც ქვია კონფერენცია, რომელზეც იქნება მსჯელობა ამ თემებზეც, იქნება პასუხისგებლობის საკითხიც. მე როგორც თავმჯდომარეს მოვიწევს პარტიის წევრებისთვის იმის დადასტურება და დამტკიცება, რომ ალიანსი ეს იყოს სწორი პროექტი და რესპუბლიკურმა პარტიამ, მისმა ხელმძღვანელმა და სხვებმა, ვინც ამ პროცესში იყვნენ ჩართული, ყველაფერი ვიღონეთ იმისთვის, რომ ეს სწორი საქმე სწორად დასრულებულიყო. თუ ამას მოვახერხებთ, მაშინ მე გავაგრძელებ ისევ ამ თემებზე საუბარს, თუ არა სხვები გააგრძელებენ პარტიაში. შეიძლება რომ დავითის უპაშვილი გადადგეს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარეობიდან, თუ კი ჩათვლის რესპუბლიკური პარტია ფართო ეს თქვა შემადგენლობით, რომ წარუმატებელი იყო თქვენი თავმჯდომარეობა, თქვა თუნდაც არჩევნების შედეგით. რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარეობა ეს არ ყოფილა დავით უსუფაშვილის გადაწყვეტილება, ეს იყო პარტიის გადაწყვეტილება, პარტია როგორც გადაწყვეტს უსუფაშვილი ისე მოიქცევა ამ კონკრეტულ ვითარებაში. რაც შეეხება უფრო გრძელვადიან თემებს, ჩვენ ამ კონფერენციაზე გვექნება სხვა საკითხებზე მსჯელობაც და არ არის გამორიცხული, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ, როგორც პარტიამ საზოგადოებას თავის ამორჩეველს ბოლოს და ბოლოს შესთავაზოს საკუთარი თავი სრულად ყველა საკითხში, ყველა თემაზე. არ არის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩვენ პირდაპირ არჩეული პრეზიდენტის წინააღმდეგი ვართ.
ასე რომ საპრეზიდენტო კანდიდატი რესპუბლიკური პარტიის ხედვით ეს არ არის ყველაზე დიდი საუფროსო თანამდებობა, ასე რომ ეს კითხვები სხვებთან ვიც პრეზიდენტობაზე ოცნებობს. დიდი მადლობა ბაბიტოს შუბაშვილი, რესპუბლიკელთა ლიდერი გახდათ პოლიტმეტში სტუმრად. რატომ არ წავიდა ნინო ბურჯანაძე მიუნხენში შეხვედრაზე დროებით? რეკლამის შემდეგ შევხვდებით ერთმანეთს.